დღეს ჩვენ უნდა მოვამზადოთ საბავშვო ლუდი, რა თქმა უნდა ბავშვებისთვის, რომელიც მზადდება ძალიან მარტივად და რამოდენიმე ინგრედიენტი ჭირდება მხოლოდ. ჯეკბეღურასთან ერთად, რა თქმა უნდა. ვიდეო აუცილებლად შეინახე, რომ არ დაგავიწყდეს და გაუზიარე შენს ჯემალიკო მეგობარს და ერთად მოვამზადეთ. თორე ხო იცი, სახლში მოგაკითხავ ბიჭიკო და კი იცი რასაც გიზამ. გადმოვათრიოთ 20 გრამი ჟელატინი და დავუმატოთ 200 მილილიტრი ვაშლის წვენი. კარგად მოვურიოთ და დავტოვოთ 10-15 წუთი. რო ამობუჟბუჟდება დავამატოთ 250 მილილიტრი ვაშლის წვენი და დავდგათ ცეცხლზე. მასა როცა გათხელდება, გადმოვათანთალოთ ჩვენს ჭიქაში. ნუ ლუდის ჭიქა დაგჭირდებათ. და შევდგათ 5 საათი. ცალკე 100 მილილიტრი ვაშლის წვენი ავაქაფოთ მიქსერით. დიდი ხანი უნდა ააქაფოთ მეგობრებო. კაი ხო დაიჯერე რომ ვაშლის წვენი აქაფდებოდა? კვერცხის ცილა შაქართან ერთად უნდა ააქაფოთ მეგობრებო. 5 საათის შემდეგ ჭიქა დაემსგავსება ესეთ სანახაობას. ჩვენი ნამშობიარები კვერცხის ცილა გადმოვათანთალოთ ზევიდან და ეგ არის ჩვენი ლუდი მზად არის. შეგიძლიათ მამებს გაეღადაოთ და მიუტანოთ, მაგრამ თუ დაგაფინგალა ჩემი ბრალი არ.